თბილისში პირველი ქართულ-ჩეხური სამართლებრივი ფორუმი დასრულდა. Ორი დღის განმავლობაში ფორუმზე სამართლის დარგში აქტუალური პრობლემები და გამოწვევები განიხილეს. Სპეციალური სესია კი ევროკავშირის სამართლის რეგულაციების ეროვნულ დონეზე იმპლემენტაციის საკითხს დაეთმო. Ფორუმის დასრულების შემდეგ ორი ქვეყნის იუსტიციის მინისტრებმა აღნიშნეს, რომ ფორუმის მიმდინარეობისას გაზიარებული ინფორმაცია და გამოცდილება ორივე მხარისთვის სასარგებლო აღმოჩნდა და გამოთქვეს მზადყოფნა მომავალშიც დაუჭირონ მხარი საქართველოსა და ჩეხეთს შორის სამართლებრივი პლატფორმის განვითარებას. Თბილისში წარმატებით ჩატარდა საქართველოს და ჩეხეთის იუსტიციის სამინისტროების მიერ ერთობლივად ორგანიზებული პირველი ქართულ-ჩეხური სამართლებრივი ფორუმი, რომლის ფარგლებშიც უკვე მონაწილეები შეთანხმდნენ კონკრეტული ინიციატივების განხორციელებაზე. აღსანიშნავია, რომ ფორუმი შემდეგ წელს უკვე გაიმართება პრაღაში. Ერთ-ერთი ძირითადი საკითხი, რაზეც ამ ორი დღის განმავლობაში იყო მსჯელობა და რაზეც შევთანხმდით, რომ გაგრძელდება თანამშრომლობა, სწორედ ეს არის, რომ ჩეხეთი საქართველოს გაუზიარებს საკუთარ გამოცდილებას, თუ რა პროცესების გავლა მოუწევს სამართლებრივი კუთხით საქართველოს გაწევრიანების პროცესში და უკვე გაწევრიანების შემდეგ როგორ გაგრძელდება სამართლის ჰარმონიზაციის პროცედურები.